We can be free. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ შაბექ და იგივე მე ვცვი აქ. მე ვარ ელექსა და დღეს ნახე ვბრუნდებით Minecraft-ს მორიგი ვიდეოები. ანუ ჰარდკორს მოხვდეთ. და ვაპირებთ რომ ეს გადავიტანოთ გარეთ. ხო, იმიტომ რომ დებილობაა, მე მგონი წინა ვიდეოში რაღაც დებილობა გავაკეთე. არ ვიცი. ერთ ფაშ გავიკეთებ, თორე. და როგორც იცით მეგობრებო, დღეს იდება ორი ეპიზოდი, ერთი სტალკერის დილით გადავიღეთ. სტალკერი დავდეთ უკვე და შეგიძლიათ უყუროთ. ხო. და ეხლა 42 ხე რა თმინდო? აუ ეს რა დებილობა მაქვს გაკეთებული. მე ჭირდება აქ. სამი ხე? აუ, ცხვრები. აი ესე. აუ, ახ ამას დავჭვალობ, ამას ვერ გავაკეთებ? დავიწყებ, მიდი მოტეხვას ვიწყებ. ახლა ერთი ფარი გავიკეთოთ. არ იბაზრო პლიზ. ვა. რა გაგიტყდა? ბიჭო, პორტალი შემეშლიდა, ვერ შევხტი. არ ლაპარაკო, კაი? მჰმ. მოკლედ მოვტეხავთ და დაგიბრუნდებით. ავაქიქალებთ რა. არა, არა. ხო. არა, შენ არა, მე მოვტეხავ, ანუ რაღაც უნდა გავაკეთო. გაიგე? აკა. ისე ვაკეთებ, რაღაც უნდა ვქნე. რა შეიძლება ხები ყავს მასაყვანილი. აა ხო. ქივა გაქვს წავა აუ მაგ სოფელში მოდი წავიდეთ? 14 გაქვს რა არ გაქვს? 10 ვა ხო რა ვიცი. აი მოდი წავიღებო ცალს და რახაც მოვიყო. გასაგებია? ჯერ დავიჯეროთ, მოდი გავათენოთ. მოდი. კაი, დაიკიდე. სკელეტონია იქ. გათენდეს. რატო ვერ ვიჯინებთ? ზომბები არიან. შო ეგა. ვიჯინებ. ოძა. ეხა მინდა ძალიან ბევრი ბამბუკი თუ მომიტან. მოგვიტან. აი ძალიან ბევრი. და ბევრი ტყავი. რა ხო? გავატყავო ხო. აბა რისი ტყავი? წამოვიყვან ბარემ მაშინ და აქ გავატყავ. ბევრი წამოვიყვან. იქ შეტენე, რა ქვია. ყველაზე დიდი რომელიც არის. ყველა დაკავებულია. ყველა დიდი, პატარები გვაქვს. ერთი სამს თუ წამოვიყვან გამრავლდებიან მეტე და. კარებთ აროა. ხო. პატარა მაგ. ხო და მან მოვიყვან და. კიდე სოფელი იქ. აჰა, მოვტეხე ის. როგორც იქნა. ღორები რითი მოვიყვანო, მაგრამ არ მოვიყვან. სტაფილე, სტაფილე, სტაფილე. ნუ რა ქინა ღორები? ძროხები თივით? ჰა? ვერ გავიგე? ვერ გავიგე? ძროხები რითი მოვიყვან თივით? ხო, ხო. ოღონდ ისე რომ დაგინახონ. ზოგი ძროხა ილამია. მ. თვალის პრობლემები აქვს იქ იმთან არიან წასაყვანები. ერთი, ორი, ესე, ისე. ვახ, ერთი, ორი, სამი. გულღელი ვნახე. ორი, სამი, ორი, ერთი, ორი. კურდღლები ხო არ მოვიყვან? ოც რა დებილობას ვაკეთებ? რას გაკეთებ? არ ვიცი რას ვაკეთებ. აბა სოფელში გავინახავ. სოფელში გავინახავ. აა, სხვა სოფელი აქ. ვაფშე. წამოგიღო ისინი. ახალი? შტაფილო კარტოფი ხო? ჩამოიგო ყველაფერი ხო? მეგობრებო, როგორც იცით, წინა ეპიზოდში ეს აქ იმიტომ დგას, რომ საბას თავი უნდა ჩამოერჩო. იო. სახურავიდან უნდა გადმომხტარიყო. ხუთი ეწირა ხელში, თავის თავი დააბა ღობეზე და უნდა დაეხშო თავის თავი და დავასრულებთ ეპიზოდებს. აი ხო? ნორმალია რა ეს ბატონო. მეგობრებო, შტაფელი გავაჭრე. უყურე, თავი როგორ უნდა ჩამოგეხშო უყურე. როგორ აპირებდი შენ თავის მოკლას. უზრდელი რაღაც ეს მინდა თუ მე დავანთე და მაიწყა. არ მოვიღებ ბევრი რაღაც. რაღაცა ვიღაცამ პორტალი დაანთო და მე არ ვიყავ თუ მე ვიყავ და დამავიწყდა. სკლეროს? უელ. Iron Man-მა იცი? ო რა წიგნები. დამძობა გავაკეთე. ფუ წიგნები გიხარია. ფუ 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 წარე. ა წიგნები წამოიღო ხო. წამოიღა წიგნები, მინდა. და ისა ხის ისა რომ ამასაც წამოვიღე. ისა რა? ბიჭო აი ხის წიგნის მაგიდა თუ რაღაცაში პატარა მაგიდა და წიგნი მოქვა ნახატი. რა? აი არაფერი. აი რატომ ლექტერნ, ლექტერნ. აა ვიცი. ბამბუკები გინდოდა ხო? კი, ნუ იგი ეგ ბამბუკი არა ლერწამია, მაგრამ ბამბუკს ვეძახი, ბამბუკი წამოვიღე. ხო რა. Yes, of course. Yellow და ეხლა მათი ბამბუკი მაქვს. რისთვის გინდა ბამბუკი? იმრავლეთ, იმრავლეთ, იმრავლეთ. გავადიდოთ რა ღობე რა. თქვენ იმრავლეთ. გავადიდოთ რა. სტაფილო არ მაქვს, ღორუკელებო, დაიცადე. რა გავადიდოთ კაცო? მე მაქვს 15 სტაფილო. ა მომერა. მოგიტანო. ხები გავაძრო. აუ ეს ერთი ის კარტოფილი დამრჩა. კაი შევჭამოთ. აუ სად ხარ შენ წათრევ? მე მომაქვს ოთხი კარტოფილი. ოთხი. ოპა ძროხები. საით? ჩემთან აგერ არიან. მე კიდე აქეთ წამო. სახლთან ყოფილან ძროხები. შენ სად ხარ შვილო წასული? სოფელი გავაძლე და მანდ. რა გინდა სოფელში მერე? კი არ არის ამ სოფელში? დაიმონდებს იპოვი, მაგრამ ის ბლექსმითი გინდა. თავ რო დაეხო და დათვრებიან და წამოვლენ. რა? თავ რო დაეხვევათ და წამოვლენ. ხო მე წაიქცევენ ფეხები არ ბლანდებათ. ეგ. მერე უნდა წაათრიო ექიმთან, უნდა შეხედო, მკვდარია ცოცხალია, ვერ გაარკვევ. აბა ეხა დავაიც ერთ-ერთი შემოდით. ნახე რა. ძალიან ბევრი სტაფილო მომაქვს ღორებისთვის. მე მსუქანო, რა ღორე, აა ღორებისთვის ხო, ღორებისთვის კი. რა რა პრობლემები ხო არ გაქვს შენ? ჰა, ჭამე, ჭამე, გამრავლეთ ოღონდ თქვენ იმრავლეთ. შევიპარო სახლში დროზე. ნამ ნამ ნამ, რა გემრიელი. What the fuck? რა იცი აქ ჩავიდე, აბა ჩვენ სახლის წინ რო რაღაცნაირი ქეივია. ბიჭო, ანუ ქისტი არა, იცი? მერე? ამ სახლში, ამ სოფელში ქისტი ვაფშე არ აქვს. ვახ! ვახ! რა ხდება? ვახ! ვახ! ვახ, მიშველე! ვაიმე! ვაიმე! რა ვაიმე! რა ხდება? ჩემი კაი! რა გააზრე? კი არ გავაზრე, კვდები შვილო. რანაირად კვდები? ვახ! ახლა 6 თქვენ მენტალიტეტს. მოკვდი დროზე, მოკვდი, მოკვდი შენ. რამდენი ხართ? გადით აქედან რა დაგიშავე. ვაიმე, ქეივში ჩავარდი ბიჭო. არ ვიცოდი ამ ხელა რა იყო. მე წავიდეთ. რამდენი ზომბი არ ქვემოთ რა ამომიცი ზემოთ კაცო. აღარ მინდა. თან ბლოკები რო არ მაქვს. რა ნახშირების ზემო. მოულოდნელად ჩავარდი და. რამდენი მობი იყო, იცი ბიჭო, ენდერმენები, სკელეტონები, მოჯადოებული არმორები და გვახსოვს. რატომ ძალიან ბევრი დაიმონდი იქნება? არა, ძალიან დაბალი ქეივია. იმენა ჩვენი სახლის ქვეშაა. მაგარი დაბალი. დაბალი თუ დაბოლილი ქეივი? აუ, და დაბოლილი შვილი. ასე გავხედე აქ ესე. აი ბევრი ღორის ხორცი მომაქვს. საცავების ფერმა არ გვინდა ისე? გასწორეს. საცავები არ გვყავს ხო? და ღორები. რა რა ხე. ვაიმე. აუ, რას უნდა ხშირია, გამანებეთ რა თავი კაცო. მე პლუს, ჩემ პლუსი კიდევ ხედავ რა. მეც. მე ვაფშე ლეველებს ვიმატებ. 15 ლეველი და აჰა, წროხა ერთი წამ. წამოწყო. ერთი ხარ რა გვინდა შვილი. ვაჭმევ და გამრავლდება. ხო და ვიღაცთან აჭმევ ერთ ძროხას, ვისთან გაამრავლებ შვილო? ერთი შენ უნდა მოიყვანო. ყველა ძროხა დაკავებულია, ბავშვი ყავს უკვე ჩემ ძროხებს, რომელიც მე მოვათრიე. აი წამოვიყვან მაინც, აი. კაი, წამოვიყვან, შეათრიე და მაგის ბავშვთან გავამრავლოთ მერე. წამო ძროხა. სად ამოვედი კაცო, სადო? აუ, აგერ ამოვსულე. წამო, წამო, ტრაქს მიშვით. არ დაივასე ალბათ. ვა, კარტოფილებო გაიზარდეთ? ვა, სად კარტოფილი? დავა ეხლა გაჭმევ, გამოგვბერავ. მოდით რა. ოპა, ოპა, ვის უნდა კარტოფილი? უი, მეც არ შემ. ვახ! კინაღამ გარეთ გამოუშვი ტიპები. პატარა კოჭები გაიჩითნენ. ძალიან ბევრი საჭმელი გვაქვს, ხო? საჭმელი კი. კაი. მოდი ხარ. ერთი ძროხა მომყავს. ორ წამ აბა იქ შევიდე. რა ქვია ნეზერში თუ ეგრე ვახ ფარი არ მაქვს დაეთ რა ის ნეზერში. ამას ვიყენებ დავბრუნებ? ვერა. გატეხილი ბანძი ფარი მაქვს რა არის კაცო. ან თუ ანუ გამტარდი ეხა წამოდი. ვის აბულინგებ კაცო? აუ ღამდება. რა ღამდება შვილო, ჯერ რა დროის დაღამება. მზე ჩადის უკვე იქ. ნუ არა უშავს. ჩადის ეხა, ყველა მზე ჩადის. რომელი მზე დაგინახია, რომელიც არ ამოდის. კი არა, არ ჩადის. ხო, კაი, სოფლამდე მივიყვან და მეყოლება ცოტა ხანი. ირგლებს ხედავ, რამ სიმაღლეზე ვართ? იმას ოქროს არმორი აქვს. რამ სიმაღლეზე ვართ, კაცო, ეს რა არის? როგორ ვახ, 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 ვახ. როგორ უნდა გადავიყვანო ახლა? რამდენზე ვარ? ხო, 78 სიმაღლე. ძროხა ვერ იცურავებს და. რა ჭკვიანი ხარ? კი იცურავს, მაგრამ ნელია. სულ რო არ ასწავლეს თითქოს. ზემოთ როგორ ავიდე კაცო, ეს რა არის? მოდი, მოდი. ნეზერში ვარ მე რა რამე, ხო იცი? მოდი მალე. ვა. ყლის ზომბი სად გამოვიდე? ძროხა მალე. წამ. ვა, ხეები, ნეზერის ხეები. ეს სოფლამდე მივიდეთ. ვახ, პიგლინ, ამას არ დავარტყა, თორე ყველა გამოგვეკიდება, როგორც ვიცი. ნეზერში ხარ? კი. რა გინდა რა? წამოვიღე. არ ვიცი, ნეზერიტის პოვნა მინდა, მაგრამ რა აქ რას იპოვე? ეს პიკექსი ტყდება ეს რა? ეს რა ბლოკია? Streamlight. აა, მგონი მონათობელი რაღაცაა. ხო, წამ. ხო, ძროხა, კაი. ძროხა ნუ მოგწყინის. რატო აბულინგებ ძმა ძროხას? ცოდვა. მოდი, მოდი. მოდი, კაი. ყლის არ ხარ? არა შენ? და ნეზერში დაგიძინია? არა შენ. არა, სოდის დაიძინე ნეზერში. რატო? აი ეგრე ხო არ იცი? მართლა არ იცი რატო? არ. თუ დავიბოქსდე? მნიშვნელობა არ აქვს. მართლა არ იცი რატო არ უნდა დაიძინო? რატო? ლოგინი ფეთქდება ნეზერში. ე? ნუ აქ რა უნდა ვქნა ეხლა, როგორ ჩამოვიდე? ხილად. მოდი, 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 ძროხა, ძროხა, ჩემო ძროხა. აქ ლავა ყოფილა. სოუთას, უახ. სად ვართ ეხა? მოდი ძროხა. ერთი ძროხა მომყავს. ერთი მარტო? მჰმ. გადასასვლელთან ვართ უკვე თვითონ. კაი, გადი აქედან გადი შენ პიგლინო შენო. არ დაგბრიო ნელა მეყოლე. რა, ჩემთან ერთად მოდიხარ, რა, შეგიყვარდი თუ რა? ეხა მიგაკლავ. კაი, კაი, მაპატიე. დამდევს ბიჭო, ე მიშველე. დამდევს. დამდევს ბიჭო, პიგლინ რა გამანებე თავი, არა არ მიყვარხარ. აა დავა. მოდი ძროხა, კაი, მოდი, მოდი. დებილია, დავაუტყდი რო არსებობ. ბიჭო. შედი დროზე, შედი. შენ ხარ ბიჭო, დაიგდე დაიძინე, გავათენე. ლოგინი არის მან? დაიძინე რა. ძროხა მომყავს. დაიძინე ბიჭო რა, არ გვინდა ეგ ერთი ძროხა მოკალი და წამოდი რა. კაი, ჯობია მოკალი. ვაფშე დავიკიდე, ვასოცხლებ. და აქ სკელეტონები არიან. რა კაი ბლოკებია ეს ანათები. ნუ ძროხას ვაცად. ვერ მოვიყვან იმენა აქამდე რა. აუ მოკალი რა, არ გვინდა ერთი ძროხა რაში გამოგვადგება კაცო. ავიღინდა ხო? არ მინდა მოკალი წამოათრიე ხო? მინდა უფრო. რა იცვლი ხარ სკელეტონო? განძი. სკელეტონი არ იწვის, იწვის. უახ. ეხა მინდა მე sugar cane-ები. სად არის sugar cane-ები? ეხა უნდა მოვიგო და ნახე. აგე ერთი. რამდენიც არის. დავრგავ სახლში, გაიზრდება, მოვშეხავ, всё. ჭკვიანი ჩილექს. სად არის ძროხა? ბიჭო, მოკალი დაიკიდე ვაფშე, არ გინდა არც მოკლა, განებე თავი, ტყუილად. დამეკარგა. მაშინ რა ქვია, სათაური დააწერი ამ ვიდეოს, ძროხა დამეკარგა. ძროხა დამეკარგა. არა, მართლა გეუბნები, ძროხას რო დადებ მთელი ისა ეპიზოდია. თაღთან ახლოს თუ იყვნენ, კაი იქნება. ე ბიჭო დაიკიდე, აღარ გვინდა ძმა. 20 წუთია ძროხას დადებ ძმა, აღარ მინდა ეგ შენი ბანძი ძროხა. მოკალი. ბომბოკლა. აჰა, სახლი იქეთ იყო. ჩემ პლუსს ვუყურებ და მაგას ვაკვირდები და მარტო. აი ჭკვიანი რო ხარ, ტვინი გიმუშავებს. აუ გადავარდი. გადავარდი მცილე. აუ ნიჩაბი არ გვაქვს? ნო ნიჩაბი? ნო ნიჩაბი. ნო რა. საქმელები კი გვაქვს, მაგრამ მომენტალურად ამოგვეწურება ეს საქმე. ოდესმე ხო? აუ ხო? ნუ მარტო შეხვედი უკვე. უკვე ვიყავ ნეზერში ვერ. გოლდები დახარჯე? არც კი წამიღია გოლდები კაცო. გოლდენ აპლი. ხო და ეხლა წამ. ცხრა გოლდი გვაქვს, შესაწვავი გვაქვს ცხრა გოლდი. ძირითადად გოლდები დავქრავთ, ხო? წავალ გავუცვლი პიგლინებს, რამე რუნეს ვიზავ და უკან დავბრუნდები თუ არ დავიბრიდები. აუ აქედან არა. კაცო ძროხას მოვკლა. აქ ბევრი ძროხაა და მოვკლა. წამოიყვანე თუ სახლთან ახლოს არის ბევრი ძროხა. ბოლო წყალია და ვერ განო. აუ, აუ, ხო შემეძლო. წამოყვანე. ოწამ ღორები წამოვიყვან თუ? ვაიმე შემეძლო ეხა მომეყვან. ეს რა ჰაერშია ეს ბლოკები, კაი. ხიდს ვაკეთებ ჰაერში. რანაირად არ ვიცი, რაღაცნაირად რაც მთავარია ვაკეთებ. აუ რა, ჩასასვლელი არა. აუ, ეხა უნდა ვიპოვო. აუ, წამოდი დაიკიდე, აღარ მინდა. აა, გყავს? რა? ჰა, ვაჭამე. სამი ის ვაჭამე და გაგიმრე. ჯროხებს ვაჭამე და. ხო ჯროხები მყავს, ორი ხო გითხარი კაცო. ხო და გავამრავლე ეხა, იმიტომ რომ ვაჭამე. ისა ბლოკებს ვაგრევ, ქვემოთ ჩავდივარ ნელ-ნელა კიბე-კიბით. მოდი, წიგნები, მოდი. ვა, ახლა ესე გოლდის არმორი ჩავიცვა. თორე მომნაკლავენ ეს პიგლინები, ხო ვიცი როგორი ნაღლები არიან. ხო. გოლდის ეს კი უნდა გავაკეთო. და რო ვარ ჩემი ძმა? გადაიბრუდე ნელა. გოლდის ფეხსაცმელებს გავაკეთებ, ბევრი ჩესტი უნდა გავაკეთო, აღარ შემიძლია. მიდი გა. აუ, აუ, ოქროს არმორი მაცვია თურმე რა დებილი ვარ, ტყუილად ვხარჯავ ოქროს რა. მტერი. და ოქრო რატო ევასებათ ამ პიგლინებს მე? აუ, სად წავიდა ეს დაუნი პიგლინი? აღარ მაქვს ბლოკები, მოვჭეხე. მოდით ბლოკებო. რაღაც არიან, ქვემოთ არიან და რაღაც აქედან მოდის ხმა კიდე ამ პიგლინების, მაგრამ საიდან არ ვიცი. ძალიან ბევრი ის მოკვდა. ის რა? ახალი ჩესტები გავაკეთე. აი ხო. აი ესეთი ბანძ კიბეებს ვაკეთებ. სიკვდილის შანსი ბევრია ამ კიბეებით. ქვები გვაქვს? კი გვქონია. წესით და რიგით კი. იმედია რამე კაის გააქცევენ. ეს პიგლინები. ოპა, დაატყვევ ღრუტუნი. რა გაღრუტუნებ, ჩემო ძმაო? ძმას ოქროს პეარია. რას მიმიზნობ რა? პრობლემები ხო არა გაქვს? მიმიზნებ ტიპი აქ. ვითომ მაგარი. ნახშირები გვაქვს? აა, იმას თურმე სდიდეს. 43 ნახშირი. დარვა ჩემი. მოდი, მოდი, ნახე, ნახე რა მაქვს, ნახე, ნახე რა მაქვს მოდი, მოდი, მოდი. მე არ ჩამოვალ მან, შანსი არაა. ჩამოვიდე? მოდი ჩემი ძმა. მოდი. ოღონდ არავის დაარ ტყვა, თორე მიგაკლავენ ეგრევე. ამოვალ მე. გოლდები მოვიტანო? თუ იწובה, ეგ რო იწובה ეგ წამოიღე. და ჩემ გაკეთებული. აგე, აგე კიდე ერთი პიგლინი აგერ დავნიე. და ესე პატარა პიგლინი ძმა პეარით. ვიცი. მოდი, მოდი ჩემო ძმაო. მოდი, მოდი, ნუ გეშინია. აჰა, ა ე რა ჭკვიანი ხარ? ორ წამ არ დაიბრუდე. როცა ნედლექში ხარ? მიდი მომე. ვა, კრაინინგ ობსიდიანი. ნედლექში ხარ? რა ჭკვიანი? კი, კაცო. ოღონდ რო შემოვხვალ, ფრთხილად იყავი, გადასავარდნებია. სად ხარ? აგერ ე, აგერ კიბეები მაქვს. არ დაარტყა მაგას. არა, გოლდი მივცე? მაგ ეგ არ აიღებს. მაქეთ არ ვარ, მაქეთ არ ვარ. ვიცი სადაც ხარ. მოვალ შენთან ორ წამ. ვერ ხედო. მოხვალ ჩემთან მასზე, მოდი. აგერ ბიჭო, ნელა არა, არ ჩავალ, კარგი. ძალიან წვრილი გზაა. ამას ვა, რამდენი ლავაა? საბა, გაჩე. გაჩე. რა ხდება? ოქროს არმორი არ გაცვია. წადი, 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 წადი. მოდი მე მოგცემ, გაიცადე? მოდი. არა, არ შეხვიდე, მოდი. არა, გავალ. ჩაით, ჩაით. ჯობია გავიდე ოწამ. შევჭამა. და შემოდი. თუ ლოუ ხარ, შემოდი ეგრევე, ოქროს არმორს მოგცემ. ჩაიცვი და ეგ აღარ გამოგეკიდე. ეგრენ გამოვიდა პროსტო. შეჭამე და ეგრევე მოდი. რაღაცა მომეცვა ხო ოქროს. ოკ, მე მაქვს და მოგცემ ზედმეტი, მოდი. აი, მიდი. შემოდი. არ დაარტყა არავის პროსტო. არ დაარტყა. მოდი მამე. გაჩერდი? ჰა, ჩაიცვი ცოტა გარეთ დაგიგდე, გარეთ დაგიგდე. გადი, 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 გაეცალე, გაეცალე. ჰა, გამიგდე? გამოდი, გამოდი ნეზერიდან. ჩაიცვი, რო ჩაიცვი. ჰა. ოქროები მომეცი ახლა. მოდი მივცემ. მიეც. აუ, მიეც, მიეც. ფუ, ჯირზე დაგივარდა. ო, ორი ენდერპერლი მეც. რა ჭკვიანი. ამას არ დაარტყა, ამას არ დაარტყა. მიეცი, მიეცი, მიდი. მიდი. მიეცი რა. მიეცი. კიდე? მიეცი, შვილო, ხო, აბა ერთი გადახტა. გაიკიდე. აქ მოვაცვიე. ოქრო აქ და აქ და აქ და ოქრო აქ. ჩემთან მოდი, ჩემთან მოდი, მოდი. მოდი ჩემთან. მოწა, მოწა. მოდი ოქრო დააგდე ჩემთან. ჩემთან აგერ დააგდე ოქრო რომ წამოვიდეს. მომეცი ერთი ოქრო აქ დააგდე ახლა კიბეზე აქ, აქ. ნახე რა. ვერ მოვოდი ხო? ვერ გვაძლევს. What გასტი მოგვცა? იდე? გასტ. ჰე. ა მომეცი ოქრო და აქ დაუგდე ოქრო ეხლა. წინ. მიდი კიდე დაუგდე აქ ოქრო ეხლა. გაიცა. აუ მე ავიღე. აუ ფაილ ჩარჯი. მეც მაქვს. სად მიდიხარ შვილო, მოდი აქ. ეს გოლდები მოტეხე ძმა. Dried ghast. მეც მყავს dried ghast. აი აი. გავიქეც, გავიქეც, გავიქეც. ოქრო გავტეხე, გავიქეც, გავიქეც. კიდე კაი მე არ გავტეხე. წამო, წამო, წამო. ორი ოქრო შევნახოთ. რა, ოქრო აღარ გატეხე მაგის დაჭიმა. რაც მე მგონი ამას წყალი უნდა დავასხათ ამ dried ghast-ს. როგორც იცი. და გასტი იქნება გასტი. იმედი არ მოჰკლავს. რა დავასხა წყალი. რაღაც ვაჭამო ცოტა თივა. ეგ არა დავასხე რაღაც. გავამრავლო. ე ცხვერსაც აჭამე ღორესაც, სტაფილო ხო გაქვს? სტაფილო. ვა გართულე სტაფილო. სტაფილო ღორეც. აქ ქათმები შემოვიყვანოთ ჯობია მერე. პატარაში ხო? აჰა, მერე დიდ ფერმას გავაკეთებ უფრო. აჰა. აი გარეთ გამოვიდა. მაგამრავლდნენ ეხლა რო შევწეთ. აუ რამდენი ენერგია მაქვს. დაირგე, დაირგე, დაირგე. აჰა, კაი. ფერმას თავიდან ვაკეთებ რა. თავიდან რატო? თავდა რა, თავიდან ვგავ. ჩემ ფერმის გვაქვს. მოდი ნახე რას ვაკეთებ. ბამბუკებს. არა. ავად რა იყო? არ მოკვდე თუ ძმა ხარ და ჩავარდნას არა უსვამ. აი ნახე. რა კაია ხო ბევრი ჩესტი რო გავაკეთე. მოდი დამალაგებინე ახლა. მან დრეები. შევედი. ხეები ვერ ხედავ? ხეები ვაფრიანო. ჩესტში გვაქვს. ბიჭო, ის გაქვს? რა ქვია? ქობლსტოუნი, ქვა. არა. ვაფშე? აჰა. ერთიც არ გაქვს, ხორცი ჩადე, ასე და ერთ ქვას ავიღებ, საიდანაა? აჰა. იმენა. ვა, საიდან მიდივარ სახე კაცი? აქ საჭმელები ჩავდო ხო შენ რო შევნახოთ. აქ ვა. აა საჭმელი, საწმელი, ეს არ არის საწმელი. უი, რაცა გოლდები დაქვრახშა. გავახშ. რა გავკეთე? დავხედო. რო არიან რა. აგერ გავაკეთებ, ანუ რამე ძველი ნივთები რო ჩაყარო რა. აჰა. რაც არ გინდა. ძველი ნივთები, აჰა. აქ რამე ანუ აქ რამე წიაღი შევლია. ეს ოქროს ისა. ძველ ნივთებს მოულტან ეხ. რაც არ გინდა. რაც არ გვადგენ. და რაღაცა. ემერალდები და საჭმელები წამოაიღე, რკინები. აი. ეს პიკექსი, ეს ხეში, ეს ხეში. აუ, რამდენი ნაჯახი და რაღაცეები გვაქვს, წამოვე ჩატენე, მოდი. აუ, რა ტვინი წაიღეს ამ ცხოველებმა, ძმა. იმენა გაახურეს აქ. კიდე აი აქ ნერგები. ქის ნერგები და რაღაცეები, ესეც ნერგში შედის. უი, ლაპის ლაზული. გოლდ ფაირ ჩაირგე და გოლდ ნაგეტი. იგერე. ამა, უი, აქ დაიმონდები ესენი, ესენი, ესენი. ეს საჭმელი, წესი, წესი, ესე. სივა არ ჩავდო იმაში? ხორბლების იმაში. ხორბლების იმაში ჩავდებ რა. ხო, აი აქ რამე არ მოვა ძველია. ჩემ ზამენა არმორი ხომ ჭირდებოდა. არ ჩადე აი თუ რამე. გაიცადე ხო? აჰა, გაიკეთე. აქ დაიმონდი, აქ ემერალდი, ხეი ეს აქ. აქ. ეს ნერგებში, ესეც ნერგებში, გრაველი. აუ, კიდე ერთი უნდა დაქვრთო, გაიცადე. კიდე ერთ ჩესტი დაქრაფთე რა. მანდა მე დაქრაფთავ. ვახ. რამდენი თივა გვაქვს ძმა? საიდან? ბიჭო, ის ჰეიბეილები მქონდა იქიდან, სოფლიდან წამოღებული. ეგე? მჰმ. მიწა არ გვაქვს? კი, 20 მაქვს. მაიტა ერთი ცალი. მოდი ნახე აგერ ჩადე ერთი ცალი მიწა. და იქ? ვა. გაჩადე აი იმაში. მოდი. აჰა. არა, არა, აქ. ვა, მოვაწვავ შემთხვევაში. გაჩე არა, არა. მაშინ ჩესტში კი არა. მჭირდება ეს მიწა. ერთი ჩადე, ერთი შვილო, ერთი მიწა ჩადე, შემოეთრიე ბიჭო. შვილო! ჩავდო. რას ვერ ხედავ? კი ამას? ამაზე ამბობ? ერთი მიწა დამიგდე. ნუ ნუ რაზე ამბობ? რამ დაგბადა? აი! აა, აუ, ბანე მაგათ წავდებ. ბანე მაგათ წავდებ. რა ბალახები მაქვს ძმა. ეს რა? ვაფშე აგური მაქვს. არ მოდი და რა ხმები? What the fuck? ამას აქ რა უნდა? სემი არ მოგვიკლას თუ ძმა. მოგვიკლავს გავხეცე ამაში. რაც ხარ? რატო აბულინგებ? იტილებს. და ძვალი და რაღაცები რომ აქ. ძვალი გქონდეს ეხა მე რა ვქნა, გაქვს არ მოკვდები. სახლის. აი ახალი ის გავაკეთოთ ეხა. შენ ახალი ფერმა. ახალი? კიდევ ერთი. დაჟე. წადი მიწა მოვიტანო. მაქვს, აჰა. რამდენი? ცოტა. ცოტა არ გვეყოფა. წადი აი. მოვიტანო. მამე მაქვს შენ ერთი ისა რა. ბაქიათ. ორი სტაკი. მოვიჩე ხო. წადი მოვიტანე. ორი სტაკი. ბევრი მიწა ძალიან. ა ბევრი ხო აბა. მოვიტანე ეხა რა. გაახურე რას აქვს. ნახე კენჭი. შვილი. შვილი. ონ. მუსტაფა. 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 შენ რო ეკისახა ჰალე და რა ტატა რა ტატა რა. მეგობრებო მე მდიდრები ვართ ძალიან. ბევრი საჭმელი. ძიდრები რა, ორი ქალდანი მოდის. საჭმელით ხო გამოტენილია ერთი ჩესტი. აუ, მომეცი მაინც შენ ვერ იყენებ მაგ იმას რა, დებილი ხარ. რა? ნიჩაბს ვერ იყენებ, არ იცი მისთვის გამოტენება. დებილი ხარ? ხო მართალი ვარ. რა შუაში? არ ვიცი რა შუაში. რას ბადრობ ძმა? მიწა მომეცი, მიწა მომეცი, მიწა რაღა იყო და ნიჩაბ. კაი, მიწა მომიტანე რა. ნუ, ორი სტაკი მაქვს. მომიტანე რანაირად გაქვს უკვე ორი სტაკი, შენ დებილი ხო არ? ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ მიწა ხო ძალიან მალე ვეტყდება. მომე, აი. აღარ უნდა ზედმეტი ინფორმაცია რაც არ გაუმარჯვება ცხოვრებაში. ამას რაღაც ჩავაკლავ, ცხენი არ მომიკლა შენ ვიღაცა ხარ. ჩააკლი რა მართლა. ოხ, არ მოკლას. რამდენს აკლებს, ბიჭო? ნახევარაზე ჩამომიყვანა. დაუნია ძმა, დაარეპორტეთ ეგ პატარა ვილიჯერი თუ რაცა მომკლა კინაღამ. მოდი, ჰა. უყურე ერთი პატარა გაბრატავებულს, მაგრამ დამეხმარე არ მომკლას. აი რა, აი რა. აი გამოდი, გამოდი, ეგრევე მოკლავს. ცხენს ხელი. თავი. რამდენს აკლებს ეს აუტისტი? ამას მშობლები სად არიან, ე? გატოვებ ეხლა შე პატარა ცხენს ხელი არ ახლო ბიჭო. ცხენი მოკლა. აუ დაეხელო ჩემ. მოდი აიღე მიწა ახალი მოვიყვანთ. უა უკელია. საიდან მაქვს მოიპარე? გავახსილე. განები. გაბლატავებული ნახე აქ. აი იქ დაგდარგი. არ მოკლას. ზედმეტად ბევრს აკლებს. ვიცი. ასე მეს დავიცვე არ რომ მაგას სახე. დავაძრე სახელი. აი ეგრე მაგიტომ მიატოვეს. უზრდელი. მოდი აიღე შენ და ახალი ცხვარი, ახალი ცხენი მოვიყვანთ. კაი, შემდეგს მოვიყვან. მე ხახ ცხენი აღარ ყავს. მაგრამ აგვახიეს ხალხო. აქა ცხენი, მოდი აქა მოდი მოვიყვან ბარე. მიდი, უნდა აჭამო ჯერ, რას მოიყვან? რა ვაჭამო, მითხარ? თივა. და მერე უნდა შეაჯდე, მაგრამ ვერ იზამ ეგრე. მე მოვათვინიერებ. ხუთ თივას წავიღებ, ჰა. არა, არ გინდა დაიკიდე, მე მივხედავ. გაიგე? მოვიყვან ბიჭო, რა უნდა ვქნა მითხარ და ბიჭო, არ გვინდა ეგ ბანძი ცხენი გადააგდე ნაგავში რა. ცხენი გადააგდე ნაგავში. მომე რა ეგ უნდა გინდა წავალ და იმას ვიცი. არა. ცხენი ხო გწისდება ყველანაირ შემთხვევაში. ცხენი წააქცევ ძმა, ფეხს აუშრიალებ. რა? ა მე უნდა გირი. და გათიშავ ცხენს. აი მომე უნდა გირი. ძირზე ეგდება ცხენი გამა არა. უნდა გიიდლე, რატო არა? ცხენი ძირზე წაიქცევა ბიჭო, შენ ვერ მოიყვა, ფეხებში აუბლანდა ყველაფერი. აი ჯერახებს ხუთი ვარ ვაგრამე. ცხენში ფეხებს ცხენს ფეხებს აუბლანდა შენი ცივით და შენ უნაგირი. უნაგირს ვერ გაუკეთებ ცხენს წაიქცევა. აუტისტი ხარ ვიღაცა ხარ რა. აუ ქაჩმები რას ჭამენ რომ მოგვიყვანო? აა ნერქს, თივის ნერქს. ბალახი გატეხე დაგიგდებს, ბალახი გატეხე დაგიგდებს. აი ეს პატარა ისინი მწვანეები? მწვანე ბალახი გატეხე, აა მგონი იმაშიც გვაქვს, ნერგების იმაშიც გვაქვს. ვიაგსეც ხო? ხო. წად დაანახე, ვა რა მაგარია, იტყვის და მერე გამოიქცევა. მოეწონება მაგრა. ბიჭო, ეს პატარები აღარ იზრდებიან ეს გასტები გათიშულები რო არიან. ხო, გათიშული ძროხები. ძროხა კი არა, გასტები წყალი რო დავასხით რა. აა, ძროხებიც არ იზრდებიან. რა გიხარია, რა გიხარია, იცი რა. მკვდარი არ იყო წეღან. მე მგონი ცოცხლი. რა. თივა, თივა. აუ, საბა წადი წყალი მომიტანე რა. წყალი მოგიტანო, აი ეს კიდე. ოღონდ სინამდვილეში მომიტანე, მწყურია. თამაში კი არა. შენ სახლ ან ჩემ სახლში გამოექცე ტიქი წყლით და ეგ არა დავლე და მერე უკან გაიქცე. სახლში წყალი არ გაქვს? სახლში არ გაქვს წყალი? გამოიქეცი ახლა შენი ბანძი სახლიდან ჩემთან მოდი რა. მე ჩემი მაგარი სახლიდან შენ ბანძ სახლში გამოვიქცე ხო? კი. პატარა, პატარა. ოღონდ აკაურაშვილით არ მოხვდე და არ მესროლო. არ მო. გესროლი რატო არ მაგესროლა? აა მერე ვინ შენთან ერთად ვიღან ითამაშებს ჰარდკორს. ნუ მე ვითამაშ. მას ვერ შემოვა. არა ჩავთავ სერვერს და ვერ ჩართავ, ჩემი კომპიუტერი უნდა მოიპარო მაგისთვის. მე მოვალ შენ სახლში. არასდროს არ მოხვიდე, იმიტომ რომ არავის უყვარხარ. აი რა. აუ, ნუ ქათმები სად არიან? და მე დავკარგე. კიდე სოფელი გავაძრე იქით. აუ, ჩემი რამდენ სოფელს გააძრობ ეხა შენ წადი ბარე მეორე ნახევარში მაპის და კიდე ერთი სოფელი გააძრე. ერთი რა 10, 100, 10,000. არ მინდა მაგნით. რაუ დაემანციპავ ერთას მაინც. ქათმების მოსაყვანად მივდივარ. აჰა. დიდი წყალი გვაქვს, გაიგე, ეხა დაურგავ ჩემ ყველაფერს. ქათმებო. მოდით, მოდით, მოდით. ორი ქათამი და მე შევაძლოთ. ორი რა, წამოიყვანე 20. შევაჯვაროთ. აუ, რითი? აუ, შენ გაქვს ხო ნერგი? ბიჭო, ორი სტაკი გვაქვს. აა, მინდა ეს არ მინდა. მინდა სტაფილო, მინდა კარტოფიელ, კარტოფიელ, მინდა ეს იყოს, მინდა ეს ეს. კარტოფილი რა არ გინდა? რო ხო უნდა დავრგო აბა. ხო. ისე არ იჭმება ისე? ხო, მაგრამ ხო უნდა გაიზარდოს, რომ ბევრი იყოს უფრო, ისე რა ერთ თვალს ხო არ შეიძლება. გაზრდილი რამდენია? რაუ სამს აგდებს ერთი გაზრდილი, ანუ ოთხს. მმ. ხანდახან ორს. თუ ძალიან არავის დაევასება. იმენა ახლოს ვარ. სად, რასთან, რატო? შენ სახლთან. მერე? მომყავს აგე. მერე რა, აუ, ქათმები მომყავს ხო შენ? სამი, ოთხი. არა. აუ რა. აუ, ნერგები გამომელიე. კიდე გვაქვს? აუ, ნერგები აღარ გვაქვს. რა ეხლა რა ნერგები? გავქნათ? ის ნერგები? სად ჩავდო? ის რა ქვია, ვიდ. ბალახის თუ რაც არის. ასე არ. მანდ. ვახ, ლაპისი აქ რო ყოფილა. ეს ტოტები ესენი. ეს რა ნაგავი გვაქვს ბიჭო? აგე მქონია რამდენიმე ფერმი ბიჭო. რა, ბედ ომენ, რა არის ომენ? What the? მოკეტე, ორი ქათამი მყავს. რაღაცამ დაიკნავლა ძმა. What the fuck? რა ხდება? ტიპი დაფრინავს, გარეთ გაიხედე ვინ მოვიდა. ვინ მოვიდა? ნახე, ნახე. და გასცი მეგობრებო. მოდი ჩემი ძმა, სად გაქრა? ორი ქათამი მყავს. რა ვერ გაწმევ? ვინ უყვირი ხარ ძმა? რა ნახე უნდა ვაჭარო? წინწილა. მე თეთრი ბიჭის უთხრა. ძალიან ბევრი ვაჭამ ეს შემთხვევით. ნუ რამდენი გვაქვს? რამდენი ისა აიღე ძმა რა იყო? ოკეი, 7. შენიც გაცოცხლდა. რა უნდა ვუყოთ? თოვლი უნდა ვაჭამოთო ძმა, სად ამოგიღა თოვლი სად გიპოვა? აუ, არ მინდა ორი გასი ხო ყავს ყავდეს. რა, ყვითელი პატარა ჩიტი რო ყავს სახლში. კაი ზომბია, მოდი ამ შენ. მაცადე ფილა. ვაკეთებ თოხი და. ნახა ზომბს რო ვერ კლავ, ზომბს რო ვერ აკლავ. აი რა ორი გვაქვს? აკლავ ზომბს აი. რა გვაქვს ორი? ორი ის გვაქვს ფერმა. რა ფერმა? ორი ცალი რა ორი ბიჭო. ანუ დიდი უფრო. აა, იეს. ქართული არის ძმა შენთან ამა თამაშებს. Я не знаю ჯორჯიან. Точно. ინგლისურ ქართული გაურიე ერთმანეთში. აუ, ვაფშე უფრო არ მეგონია. Я не знаю грузинский. грузинский. ვა, даже იცი რუსი? რა ხო შენ? არა, რა შენ გამოსწავლა გრუზინ ვიცოდი. გრუზინ რა? გრუზინ. გრუზინ? გრუზინ. რა სკივის ეგ გასტი ბიჭო ახლა და მოვკლა. და შენ უღორებს რა დააფრინდა. აი წამო დავასრულოთ, მგონი ძალიან ხო. დიდი ვიდეო გამოვა. მოგესალმებით კი. იმენა ძალიან. მოკლედ მეგობრებო, ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო და წინა ძალიან დიდქნიანია და ეს კარგია, კარგია, კარგია. ძალიან საინტერესო და უყურეთ. აბა ისე ამჩნევს რა გამორჩა საბას, რომ არ მოვკვდეთ. უკან გაიხედე ჩემო ლამაზო კარები, მგონი ღია დარჩა. ხო, ეს დავტოვე ეხა რა. აა, დაჟე ძალიან ხო? რა თავს ატრიალებ? მოკლედ მეგობრებო, დღესათვის სულ ეს და მეგობრებო, დღეს სულ ეს იყო და აბა კარგად. რა ორი. შეხედე, შეხედე, შეხედე. ზომბი ზის ზომბის ხელზე და უჭირავს ხელში სპეარი. შეხედე ძმა, ტიპი რა განვითარებულია. ვითარებულია. მეგობრებო, წინა ეპიზოდში გამოვიტყვე, რომ საბა მომეკლა, ამიტომ ეს დღეს მოვკლავ. არ მოკვლა.